ქაბოდან ანა ციხიდან გახოცერო ზარებს რაც შეიძლება ისეც ითქვა იგივეს აი ეს წარმომადგენლის პრიდა მაშინ ამაშერდება დადასტურება რომ იყო ესეთი ზარები და იყო ესეთი საუბრები მე მზად ვარ მთელი ჩემი საუბრები პატიმრებთან იყო საჯარო მე ვაძლევ ყველას ამ ისაშოვნებას გინდა საგამოძიებო ორგანოებს გინდა ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ამოვიღოთ ეს ზარები რომელიც ბოლო ამ პერიოდში 2-3 კვირის პერიოდში განხორციელებულა და ვნახოთ თვასაც ჰქონდა ადგილდა. თუ ეს არის ტყუილი, მაშინ ამ ორგანიზაციებს მოუწევთ პასუხის გაცემა იმაზე, რატო იყო ეს მოფიქრებული და ესეთი ინფორმაცია გაშვებული. რას ემსახურებოდა ასეთი არასწორი ინფორმაციის? ხალხოსანა ჩუგუშვილი აცხადებს, რომ ევროსაბჭოს სტანდარტებით არ იმუშავა კომისია და არაკომპეტენტურად მომზადდა ისია, რომელიც თქვენ წარადგენთ. ჩუგუშვილი თვითონ ამ პროცესს არასოდეს დასწრებია. არასოდეს გამოუჩენია სურვილი ენახა რა ხდებოდა კომისიაში. რაც შეეხება სტანდარტებს, ჩვენი მიზანი იყო ამ სტანდარტების მიხედვით მუშაობა და მე ვფიქრობ, რომ ის სტანდარტები, რომელიც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ განსაზღვრა, იყო აბსოლუტურად მისაღები ყველა კომისიის წევრისთვის და არც ერთს, რა თქმა უნდა, ამ სტანდარტის მიმართ არ ქონია არანაირი პრეტენზია. თავისთავად ეს შეუძლიათ მათ კონკრეტული მაგალითებით ისაუბროთ, არა ზოგადად, როდესაც საუბარია რაღაცაზე, ეს არ მომწონს, უნდა მოხდეს კონკრეტიკა. აი ამაზე, აი ეს იყო შეუსაბამობაში. დანარჩენი ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ ცდელობა შავი პიარისა და მეტი არაფერი. აი მას თუ ჰქონდა თუ არა პატიმრებს რაღმე აგრესიული რეაქცია ამ ორი ორგანიზაციის მიმართ, ეს მეც გავიგე, რომ მათ ჰქონდათ, მაგრამ ჰქონდათ არა იმიტომ, რომ მათ რაღაცა შიგნიდან გაიგეს, არამედ დაინახეს ის, რაც მოხდა, დაინახეს ის, რომ პროცესზე დარტყმა მოახდინა ორმა კომისიის წევრმა, ერთი იყო საიას წარმომადგენელი, მეორე იყო 52 მუხლის წარმომადგენელი, რომელმაც სადეს ეჭ ქვეშ დაეყენებინათ პროცესი. ეს იყო დარტყმა არა შიგნით მუშაობის პროცესზე, არამედ მთლიანად ამ პროცესზე. უნებრივია, ნებით უნებლიეთ ეს ოპოზიცია რაღაცნაირად ხელისუფლების პოზიციას ეხმაურებოდა და სწორედ რეაქცია საზოგადოება წიგნ ხელისუფლების